მომივიდა დიაგნოზი ყველაზე ბოლო. აქედან იწყება ზღაპარი. ბავშვი უნდა ყოფილიყო გონება ჩამორჩენილი. სო მორჩა. რა შეიძლება კახელმა გააკეთო სერიალის გამო? ტელევიზორი პოლიციის შენობიდან სერიალის საყურებლად წაიღო. ტელევიზორის გულის 4 წლიანი ისმის ეს. საჩუქრად. მარკუს მეტრეველი ახალ სკანდალში ეხვევა. მარკო ქონია მამაკაცთან სექსი თქო. ქალბატონი რომელიც მეხვეწებოდა სექსზე. მას უნდა პიარი. არ შემდგარი ქუჩის ქალის კომენტარია. ვინ არის გვანცა ცივაძე? სოლი არის ქმრებს შორის დაგძალული. ყავდა ერთი სოლი დარჩენილი. მე რო გადამეღო შევანაძეს ფილმი მომიდებოდა 8 სერია. 4 შაბათს. ნანუკა შოუ რუსთავიორზე.